დღეს 9 მაისს რუსეთსა და პოსტსაბჭოთა სივრცის ზოგიერთ ქვეყანაში ფაშისტურ გერმანიაზე კომუნისტური იმპერიის გამარჯვების დღე აღინიშნება. ამ დღესთან დაკავშირებით თბილისსა და რეგიონებში სხვადასხვა ღონისძიება იყო დაგეგმილი. მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად საქართველოს რამდენიმე ქალაქში, თბილისი, ბათუმი, გორი, ახალქალაქი, ნინოწმინდა, უკვდავი პოლკის აქცია რომ ჩატარდებოდა, ამის შესახებ ინფორმაცია რამდენიმე დღის წინ გავრცელდა. ერთ-ერთი ვებგვერდი, სადაც მსვლელობა დაანონსა სპუტნიკ ჯორჯია იყო. შეგახსენებთ, რომ უკვდავი პოლკის იდეა სათავეს რუსეთიდან იღებს, ეს არაპოლიტიკური ინიციატივა, თუმცა მასში ყოველ წელს მონაწილეობენ რუსი მაღალჩინოსნები, მათ შორის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი. მსვლელობის ფორმალური მიზანია წინაპრების გმირობისა და გამარჯვების მნიშვნელობის არ დავიწყება უკვდავყოფა, თუმცა მიზანიც, გამოხატვის ფორმაც, ადგილიც და კამპანიის ფარგლებში დაგეგმილი აქტივობები ყოველთვის იწვევს ნებათაღელვას. საქართველოში ეს პროექტი პირველად 2017 წელს გამოჩნდა, ბათუმი ერთ-ერთია იმ ხუთი ქალაქიდან, სადაც უკვდავი პოლკის მსვლელობა მოეწყო. უკვდავი პოლკის მსვლელობის პარალელურად აქტივისტებმა აქციები დაგეგმეს როგორც ბათუმში, ასევე სხვა ქალაქებშიც. მაგალითად, არა პუტინის მარშს ამ სახელწოდებით გამართა აქცია თბილისში საინიციატივო ჯგუფმა რუსეთი ოკუპანტია. როგორც აქტივისტები ამბობდნენ, პარალელური აქციის მიზანი არ ყოფილა უკვდავთა პოლკის მსვლელობის ჩაშლა, არამედ საპირისპირო პროდასავლური აზრის მშვიდობიანად გახმიანება. რიგ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში უკვდავი პოლკის მსვლელობა არ გაიმართა. კიევში კი რუსეთში დაფუძნებული უკვდავი პოლკის მსვლელობა მისმა მოწინააღმდეგებმა კომიქს მარველის პერსონაჟების, ტონი სტარკის, თანოსის, გრუტის, შავი პანტერის და სხვების ფოტოებით ხელში გააპროტესტეს. უკვდავი პოლკის აქცია საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ვოვა პრაიმის სიმღერით დაანონსდა. ჩვენ ნახავთ ვიდეოკლიპიდან ფრაგმენტს, რომელსაც სსრკ ჰქვია და ერთგვარად საბჭოთა კავშირის სადიდებლად არის. Россия, Украина, Беларусь, СССР. Я вам клянусь, мы вместе около футбола. Ведь там кому-то выгодно, чтобы играли соло. ხაზი უნდა გავუსვათ იმ ფაქტს, ივანე, რომ უკრაინა, ბელორუსია და სხვა ქვეყნები, ანუ ერთობად არიან ერთად არის მოხსენიებული და ეს კარგად ჩანს, რაზე შეიძლება მიგვანიშნებდეს სამ შემთხვევაში. ალბათ სურთ ისევ საბჭოთა კავშირი დაბრუნდეს ძველ არსებული ძალებით, ესეც ერთგვარი შინაარსი და გზავნილია, რაც ამ კლიპში იკითხება. 9 მაისის თარიღის მნიშვნელობის და ისტორიის გადააზრების აუცილებლობის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის პირველ სტუმართან, დავით ჯიშკარიანთან ერთად. ის საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის დამფუძნებელია. ჩვენ შეგვიძლია დავითს უკვე მივესალმოთ. დავით, საღამოშვიდობისა. გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავით, დავიწყოთ საუბარი დღეს გამართული მსვლელობის შესახებ. უკვდავი პოლკი ოკუპანტი ქვეყნის პროექტია, როგორც ჩვენ ვიცით და მესამე წელია უკვე 9 მაისს მსვლელობას მართავენ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. ერთის მხრივ მსვლელობის მიზანია წასულისა და მებრძოლთა უკვდავყოფა, თუმცა ნათლად ჩანს რუსული ძალა. ამ მსვლელობის დატვირთვა რა შეიძლება იყოს თქვენი აზრით? ანუ არსებობს რაღაც პროექტები, რომელიც ცალსახაა და ხანდახან ზედმეტი ემოციები ამასთან დაკავშირებით არ არის საჭირო. მთავარი არის ვიმსჯელოთ იმაზე, რით არის ეს ყველაფერი განპირობებული. ის, რომ უკვდავი პოლკი არის დღეს რუსეთის ნაციონალური მეხსიერების უმთავრესი ქვაკუთხედი, ამას ბევრი მსჯელობაც არ სჭირდება. იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროექტი ძალიან დიდი ხანია წარმატებით ვრცელდება რუსეთში, იქივე ბოლო წლების 9 მაისის დემონსტრაციების შემდგომ ეწყობა ასევე დემონსტრაციების ნაწილი არის უკვდავი პოლკის მსვლელობაც. ამიტომ მესმის, რომ ჩვენ არ მიგვიწვდება რუსულ ტელეარხებზე ხელი, მაგრამ ინტერნეტის საშუალებით ვისაც პრეტენზია აქვს ამ თემის ანალიზზე, შეუძლია ნახოს ეს მუდმივად განახლებადი ინფორმაცია. ამიტომ ეს რა თქმა უნდა არის რუსეთის ნაციონალური მეხსიერების ერთ-ერთი ქვაკუთხედი და ეს არ არის სტატიკური მეხსიერება. ეს მეხსიერება
წლიდან წლამდე იცვლება, სხვადასხვა ნარატივების შემოსვლასთან ერთად, სხვადასხვა პოლიტიკური პროგრამებთან ერთად, მაგალითად თქვენთან ჩართვამდე ზუსტად უყურებდი ამ პარადის, ანუ აღლუმის დეტალებს, სადაც აი ვლადიმერ პუტინი მოდის და მას ერთ-ერთი ომის ვეტერანი ციტირებ მადლიერებას გამოხატავს ყირიმში ჩატარებული ოპერაციის გამო. ეს ციტატის დასასრული, ანუ ეს ჩემი სიტყვები არ არის, ეს ამ ომის ვეტერანს ეკუთვნის. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არის აი ამ რუსეთის ნაციონალური მეხსიერების ქვაკუთხედი. ამიტომ ნებისმიერი ქვეყანა, განსაკუთრებით ისე ძლიერი და გავლენების სკენ მიდრეკილი, როგორც არის რუსეთი, ისინი ცდილობენ, რომ საკუთარი მეხსიერების პოლიტიკის ნაწილი გახადოს სხვადასხვა ქვეყნები. ამაში განსაკუთრებული არაფერი არ არის. ჩვენ ძალიან გვიყვარს რაღაცებზე ემოციური დამოკიდებულება და ხანდახან გონია, რომ უყურებ საქართველოში განსაკუთრებით ტელევიზიას, რომ აი მხოლოდ ექსკლუზიურად საქართველოში ხდება ესეთი რამე. ესეთი რამე ხდება ყველგან. დავით, ჩვენ მსვლელობის შესახებ და აი ასევე ამ უცხოურ პრესაში გაშუქების შესახებ გავაგრძელებთ საუბარს მოგვიანებით, თუმცა აი რო ვისაუბროთ 9 მაისის, აი ამ დღის მნიშვნელობის შესახებ, რა უნდა ვიცოდეთ, რა უნდა გვახსოვდეს, რადგანაც ხშირად სამამულო ომზე ხდება, ასე ვთქვათ, აქცენტის გაკეთება იმაზე, რომ გვაქვს საერთო ტკივილი. იცით რა არის, მოდით ერთი წამით გადავდოთ ეს გეოპოლიტიკა, რაც დღეს გვაქვს დამოუკიდებელ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებით და რუსეთის ფედერაციას და შევხედოთ რაღაცას ისტორიული პერსპექტივით. დღეს რაც იყო ჩვენთან, რა აქციები ჩატარდა, ეს აქციები არ არის რეალურად 9 მაისის გახსენების თარიღები, ხო? ერთი აქციაც არის პოლიტიკური დღის წესრიგის შექმნის მცდელობა, გულისხმობა ამ ფოტოებით მოსიარულე ადამიანების და მათი კონტრაქციაც არის პოლიტიკური დღის წესრიგის შექმნის მცდელობა. ამ აქციებში სამწუხაროდ დაგვავიწყდა ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც თინეიჯერობის და გვიან თინეიჯერობის ასაკში წავიდნენ ფრონტზე, ან წაიყვანეს, არ უნახავთ მათ კარგი დღე და ის 4 წელიწადი ზოგმა უფრო მეტი, ზოგი 39 წლიდან არის წაყვანილი, არ იყო ესეთი დალხენილი ცხოვრება, ხო? მათ ცხოვრების საუკეთესო წლები გაატარეს სიკვდილთან რამდენიმე სანტიმეტრში ახლოს. აქედან გამომდინარე, აი ამ აქციებმა დაკარგა უმნიშვნელოვანესი ადამიანები, ესენი არიან აი ამ ომის ვეტერანები, რომლისთვისაც ეს დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია, რომ ჩვენთვის უკვე სხვა თაობისთვის ეს დღე გადაფასებულია. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ისტორიაზე უარს ვამბობთ, ან ეს ისტორიის ნაწილი არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა, დრომ მეხსიერების ცვლილება ბევრი რამე წაშალა და პირველ რიგში მეორე მსოფლიო ომის შესახებ მეხსიერების წაშლა დაიწყო საბჭოთა კავშირმა და არა დამოუკიდებელმა საქართველომ, მაგრამ ამ აქციების დროს მთავარი დაიკარგა ეს ამოხუცები, რომლებიც წლიდან წლამდე ელოდებიან ამ დღეს. დიახ, დავით, აი თქვენ სწორედ თქვით, ძირითადი გმირები, ვინც ამ ომის მონაწილეები იყვნენ, მათზე ნაკლები საუბარი, ნაკლები აქცენტია ნაკლები არა, საერთოდ აკოფო. ხო, აი დიახ, როგორც თქვენ თქვით, საინტერესოა მეორე ფაქტორი, აი ამ პროცესებში საქართველოს როლის, წვლილის და მონაწილეობის შესახებაც რომ ვისაუბროთ, რამდენად არის და რამდენად საუბრობა დღეს საერთაშორისო ასპარეზზე იმის შესახებ, თუ საქართველომ ამ ომში საკუთარი წილი როგორი გაიღო. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრ ადამიანზე გვაქვს საუბარი, რომელიც აი ამ ომს ემსხვერპლა, რამდენად აქვს ზოგადად სოფლიოს გააზრებული ჩვენი მონაწილეობა როგორც ქვეყნის აი ამ პროცესებში და რას უნდა ვაკეთებდეს იმისთვის, რომ ეს წვლილი ნამდვილად ვინც არის ის დავანახოთ და გაიზიაროს, ესე ვთქვათ, ჩვენი წუხილი, რაც არაერთ ადამიანს გვაქვს. სრულიად გეთანხმებით კითხვის პათოში, ანუ ჩვენ არ ვარ წარმოდგენილი აი ამ მეორე მსოფლიო ომის დისკურსში, იმის გამო, რომ ამაში საბედნიეროდ რუსეთის ხელი არ ურევია. ეს არის თავიდან ბოლომდე საქართველოს ხელისუფლებების ბრალი. თქვენ ვერ მეტყვით და ვერ დამისახელებთ ისტორიულ ნაშრომებს, დოკუმენტების კრებულებს, სხვადასხვა კვლევებს, დოკუმენტურ ფილმებს, რომლებიც ეძღვნება მეორე მსოფლიო ომში საქართველოს და ქართველების მონაწილეობას.
არქივებში, სადაც დოკუმენტების კრებული ჩვენს საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიას გვინდოდა მეორე მსოფლიო ომის შესახებ გამოგვეცა, მაგრამ არქივში, სადაც ერთი გვერდი სამი ლარიღის, როგორ უნდა ვიმუშაოთ დოკუმენტებზე. ამიტომ ეს მანიპულაციები არის ზუსტად იმის შედეგი, რომ ეს ეპოქა არ არის ისტორიულად გააზრებული. უმეტესობა ადამიანების, ვინც აქ მიდიან იმისათვის, რომ საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგის ლეგიტიმაცია მოახდინონ წარსულის საშუალებით. და რა თქმა უნდა, ისტორიკოსები, რომლებიც მცირე ჯგუფი, რომლებიც ხელფეხშეკრულები ვართ ფინანსური და სახელმწიფოს რეპრესიული პოლიტიკის შედეგად, იმიტომ რომ ისტორიკოსი, რომელიც დღეს რაღაცა სხვანაირად გააკეთებს, ის არის შევიწროებული ყველანაირად. აქედან გამომდინარე, რა მსოფლიოში მონაწილეობაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ სამწუხაროდ ისიც კი არ ვიცით ზუსტად რამდენი ადამიანი არის საქართველოდან მეორე მსოფლიოში გაწვეული. ანუ ვგულისხმობ არა ეთნიკურ ქართველს, არამედ საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკაში მცხოვრებ ადამიანებს. ესენი ხო ძალიან დიდ რიცხვზეა ხო საუბარი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიყენებთ იმ რიცხვებს დაღუპულთა და ჯარში გაწვეულთა, რომელიც საბჭოთა კავშირის პერიოდში 50-იან წლებში გავრცელდა, ანუ დაახლოებით 70 წელი არის გასული და ჩვენთან რევიზია იმისი არ გაკეთებულა, რამდენი ადამიანი იყო გაწვეული საქართველოდან და რამდენი ადამიანი დაიღუპა. აღარაფერს აღარ ვამბობ უკვე მის შემდგომ ქმედებებზე, რომ აი საქართველოს შეიძლება ფრონტის ხაზი არ იყო, მაგრამ საქართველოს უკიდურესი გაჭირვება, შიმშილი, უბედურება გადაიტანა იმის დროს, იმიტომ რომ მთელი დოვლათი, რასაც ქართველი გლეხი და აქ ქმნიდა, ეს ყველაფერი მიდიოდა ფრონტზე, ხო? აი ეს სამრეწველო ინფრასტრუქტურა, რომელშიც ადამიანები დაავადდნენ, იმიტომ რომ 24 საათი იყო სამუშაო. დავით, ისტორიული წარსული და კოლექტიური მეხსიერება ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარებისა და პოლიტიკური ხედვის ფორმირების დროს. ამ თემაზე საუბარი დაიწყეთ და აი უფრო ვრცლად რომ გვიპასუხოთ, რამდენად მოახერხეთ ჩვენ საბჭოთა წარსულის გადააზრება დღეისთვის? ანუ ეს ყველა ესე მესმის, რომ შეკითხვა ძალიან სერიოზულია, მაგრამ სამწუხაროდ პასუხი უნდა გაგცე ძალიან მარტივი, ვერ მოახერხეთ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არსებობენ რაღაც ჯგუფები, არსებობს სოულები, არსებობს კერძო პირები, ვინ საბჭოთა ისტორიაზე მუშაობს, მაგრამ ეს არის ასე ვთქვათ, არაინსტიტუციურად მოწყობილი ჯგუფები. იმიტომ რომ ხელისუფლება ამაში არ ხედავს მნიშვნელობას, ანუ გააზრება ხდება რითი? კვლევით. როგორ შეიძლება ვიკვლიოთ ქვეყანაში, სადაც არქივებში არის საშინელი მდგომარეობა, უბრალოდ დოკუმენტებთან აღარ გვიშვებენ, განსაკუთრებით ეროვნულ არქივში, რომელიც 75 წლის, ანუ 75 წელი, რომელზედაც მოქმედებს, ამბობენ, რომ ყველაფერში პერსონალური მონაცემებია. შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში საშინელი ფასდაღრიც ხო, სამი ლარიღის ერთი გვერდის ქსეროქსი. დავით, ანუ თქვენ რეალურად აღნიშნავთ, რომ ყველა დიდი პრობლემა არის ის, რომ არქივების ხელმისაწვდომობა და ვთქვათ აქ თანხები, რასაც თქვენ ისაუბრეთ, კოლოსალური თანხებია, ერთ გვერდზე სამი ლარი, როგორც თქვით. საინტერესოა, ჩვენ ვიცით, რომ ევროპაში სულ უფრო მეტი ქვეყანამ გამოთქვა მზაობა, რომ საკუთარი წარსული შეესწავლა, აი ამ არქივების მოკვლევაზე მაქვს საუბარი. აი საქართველოში ატომ და ვერ ხერხდება, რომ ეს პროცედურა მკვლევარებისთვის, რომლებიც საკუთარი ცხოვრების მნიშვნელოვან დროს უთმობენ სწორედ აი საკუთარი ქვეყნის შესახებ ინფორმაციის მოძიებას, ატო ვერ ხერხდება? აი ამ შემთხვევაში გადამწყვეტლების მიღებს თქვენ ასეთ წოდით, რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ ადამიანებს, რომელსაც აინტერესებს სიმართლე, აინტერესებს წარსული, აი თუნდაც ის კითხვები რჩება 8-9 მაისთან დაკავშირებით, აი ამ ყველაფერს თქვენ როგორ უპასუხებდით? რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მოგეცეთ შანსი რეალურად, რომ შექმნათ ის ღირებულება, ის ინფორმაცია, რასაც ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება დღეს? ანუ ეს არის ძალიან მარტივი, ეს ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია და სხვადასხვა აქტებშიც გვიწერია, მეცნიერება უნდა განთავისუფლდეს კონტროლისგან და მეცნიერებას უნდა შეეწყოს ხელი. აი ეს არის, როდესაც ეს მოხდება, მერე იქნება დისკუსია აკადემიური, მერე არ იქნება წივილკივილი და არ იქნება ის შეურაცხყოფა, რასაც დღეს ჩვენ ხედავთ და მე პირადად, როგორც რიგითი მოქალაქე, ნამდვილად ბოდიშს უხდი ომის ვეტერანებს, იმიტომ რომ ასაკოვან ადამიანებს, რომლებიც ელოდებიან ამ დღეს, საზოგადოებამ დაახვედრა ის, რაც დაახვედრა. განსაკუთრებით ამისი უნდა რწმენოდეთ პოლიტიკურ ელიტებს, როდესაც სახელმწიფო ვერ იმუშავებს და მას არ გააჩნია საკუთარი მეხსიერების პოლიტიკა,
საკუთარი ისტორიული პოლიტიკა, ამაში ისტორიის კონტროლი და მეხსიერების კონტროლი საერთოდ არ იგულისხმება, მაშინ რა თქმა უნდა სხვა სახელმწიფო შენ ჩაგიტარებს იმ მიტინგს, რომელიც აქ ჩაუტარეს. დავით, ბოლო დროს ხშირად ვკამათობთ იმის შესახებ, თუ როდის უნდა აღნიშნოს საქართველომ ეს თარიღი. არის 8 თუ 9 მაისი ძირითადად, აი ამ ორი თარიღის ერგლევ დისკუსია და თქვენ პირადად როგორ ფიქრობთ, როდის უნდა აღნიშნოთ ეს თარიღი? ბე ისტორიკოსი ვარ. ამ ჩემი ამოსავალი წერტილი არის ისტორიულად როგორ და რა ვითარებაში ვიყავით, ხო? ჩვენთან ბევრი თარიღი აღინიშნება, მაგრამ მე მოხდა დავუშვა ძველი სტილით შეცვლა რაღაცების, მაგრამ ის თარიღები უცვლელია. ჩვენ ვიყავით საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების ნაწილი. შესაბამისად, ჩვენთან საქართველოში გამარჯვება გამოცხადდა 9 მაისს. ჩვენთვის, როგორც რიგითი დათო ჯიშკარიანისთვის, ამ თარიღს გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ამ თარიღს 9 მაისი არის გადამწყვეტი მნიშვნელობის მქონე იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ დღისათვის ძალიან ბევრს იბრძოდნენ. შარშად ჩვენ გამოვივეცით წიგნი მეორე მსოფლიო ომის მონაწილის მოგონებების და იქ ძალიან კარგად ჩანს ეს მიხეილ ნატროშვილი, როგორ ელოდება ამ მაისისთვის, რამნიშნულოვანია მისთვის 9 მაისი, ამიტომ იმის გამო, რომ საქართველო იყო გეოგრაფიულად ამ დროს და გამოცხადდა ამ დღეს, შესაბამისად ლოგიკურია, რომ ჩვენ აღვნიშნოთ 9 მაისი, ოღონდ მეხსიერების პოლიტიკის თვალსაზრისით არ უნდა ვიყოთ სხვა ქვეყნის მეხსიერების პოლიტიკის ნაწილი. დიახ, დავით, ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, ჩვენ მომხარებელმა მოგწერა, აი სწორედ სიმბოლოებზია საუბარი, გეორგიევსკის ლენტის შესახებ, აი რა ისტორია აქვს თვითონ აი ამ სიმბოლოს, ძალიან მოკლედ რომ უპასუხოთ ჩვენ ფეისბუქზე. აა, სიმბოლო საერთოდ არ არის კავშირში იმ მოვლენასთან, რასაც ეხლა რისთვისაც ეხლა იყენებენ, ეს არის რუსეთის იმპერიის დროს დაწესებული ჯილდო და სხვათაშორის გეორგიევსკის ლენტა და ესეთი რაღაცები ჩნდება საკმაოდ გვიან და ამას უკვე აქვს სამწუხაროდ ესეთი მასობრივი ხმარების შემთხვევაში ესეთი იდეოლოგიური დატვირთვა. ამ შემთხვევაშიც რო გითხრათ, ეს გეორგიევსკის ლენტი აღარ არის აქტუალური, ეს რამდენიმე წლის წინ იყო აქტუალური მეხსიერების სიმბოლიზმი, ეხლა ეს უკვე ჩაანაცვლა აი ამ პოლკის ამბავმა, რომელიც ძალიან აქტუალურია სხვადასხვა ქვეყნებში. დიდი მადლობა დავით ჩართვისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. ჩვენი სტუმარი იყო დავით ჯიშკარიანი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის დამფუძნებელი.